წელდება გადაცემა სიამონობით გვინდა წარმოგიდგინოთ. პირველი სტუმარი ჩოგრათის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მაქსიმე ჭანტურია შემოგვიერთდა და დაგვაგულისხმეთ. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მამა მაქსიმე, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ზოგადად მარხვის სულიერი მნიშვნელობის შესახებ და ბიძგი მოგცა იმისათვის რომ ამ თემაზე გვესაუბრა. Şevaksanut kide ortakl telemakurubas rom otstashviti unis martmayde beli eklesiye şevutkeba Petre Pavlobis Marxvas. Am Marxvas tkatismeniye talbat zapkulis Marxvasats utsadebenda şesabamisat isits kismeniye talbat rom bevr adamians ar vitsi uçirs davarkvat amas tu ar aqs kholme survili an nakleb mnishvelobas aniceben zalyan chota raodenoba martmayde beli mrevlisa იცავს ხოლმე ამ მარხვას განსხვავებით ვთქვათ აღდგომის, შობის და ნუ მეტნაკლებად მარიამობის მარხვისა. საინტერესოა პირველ რიგში რატომ მხოლოდ და მხოლოდ მოციქულთა თავთა პეტრესი და პავლესი იწოდება ეს მარხვა, მაშინ როდესაც ისინი სრულიად სხვადასხვა გზით მოვიდნენ უფალთან, თუმცა მათ შორის არსებობდა გარკვეული სულიერი კავშირი. ისინი თითქმის ერთდროულადაც აღესრულნენ. აი რატომ დააწესა ეკლესია მხოლოდ ამ ორი მოციქულის მარხვა და არა ვთქვათ 12-ვე მოციქულისა, თუმცა აქვე ვთქვათ ისიც რომ შემდგომ სწორედ მეორე დღეს ყველა მოციქულის ხსენება და ამ დღეს ასევე დღესასწაულობთ ხოლმე ჩვენ სვეტი ცხოვრობას, რადგანაც 12 მოციქულის სახელზეა სწორედ აგებული ეს უძვირფასესი და უდიდესი ტაძარი ჩვენი ქვეყნისა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თქვენი შეგეთ ორი შეკითხვა იყო თითქმის მე მართალიგითად მეგონა რომ პირიქით უადილდებოდა მოწუნებს ამარფის დაცვა და ვფიქრობ რომ ალბათ მნიშვნელობიდან გამომდინარე უფრო მეტად ალბათ ჩვენი მოწუნეები აღდგომის მარხვას მიიჩნევენ ყველაზე უფრო უპირატესად და ეს იერარქიულად შეიძლება ასეთაც იყოს იმით რომ აღდგომა ყველა დღესასწაულზე უფრო დიდი დღესასწაულია იგივე შობის მარხვა მარიამობის და მოციქულთა მარხვა მე ვფიქრობ ეს გარკვეული წილად გამოწვეულია ცოტა უცოდინარობით ან რწმენის ნაკლებობით, თორემ პირიქით უნდა იყოს ალბათ ვინც იცის რომ მოციქულთა მარხვას ისეთი მადლიანი მარხვა ძალიან ბევრი ადამიანი ზუსტად მოციქულთა ლაწლით არის მოქცეული და მათი სიტყვა დღემდე ჩვენამდე ესე თუ ჩვენს გულამდე აღწევს და ის გვაკავშირებს ხმელს. ამიტომ ვფიქრობ რომ იმათ ვინც განსაკუთრებით უნდა თავიანთი ნათესების და ახლობლების სარწმუნებაში მოყვანა, აი ამ მარხვით უნდა ესე ვთქვათ განსაკუთრებით სარგებლობდნენ და მოციქულთა შემდგომობით, იმიტომ რომ თქვენ იცით ჩვენი ძალებით მხოლოდ ამას ვერ შევძლებთ. ამიტომ ვფიქრობ რომ გარკვეულწილად ესე ვთქვათ ზაფხულის მარხვა ეს ვერ იმავშობი ახლა ამას, იმიტომ თქვენ ალბათ ბრევლის ასამბლს რაღაც აწესებს, მაგრამ ზაფხულში უფრო ადვილია მისი დაცვა, იმიტომ რომ ბოსტნეული უფრო უხვად არის. ამავე დროს ხსნელია თევზი. ხსნელია თევზი და მოციქულები. თუმცა უწევთ გასვლა ქალაქიდან ადამიანებს და ამით იმართლებენ ხოლმე თავს რომ აი მოგზაურობაში არიან, თქვა აგვისტოს მარხვასაც მარიამობის მარხვასაც გულისხმობ ამ შემთხვევაში რომ უჭირთ ხოლმე ნამდვილად. გიორგის დავითანხმები ამ შემთხვევაში. მე მახსენდება ახლა ესეთი ძველი წესი რომ სტუმარი რომ მოვიდა და აუცილებლად დაეპურებიათ და ესე თქვა მისთვის გამასმინძლება აუცილებელი იყო და დღეს იმენად სწრაფად დადიან ადამიანები სტუმრად ერთმანეთთან და ისე ახლოს არიან ერთმანეთთან რომ ყოველ ჯერზე მე ვფიქრობ გამასმინძლებას კი სტუმრისთვის არის უკვე ტვირთი გარკვეულწილად. ამიტომ სადაც არ უნდა იმოგზაურონ დღეს ფაქტიურად ძალიან ფართოდ არის წარმოდგენილი საჭველიც. აჩ შორის ყველა გასტრონომიული ითვალისწინებს ამ იმას რესტორნები თუ კაფეები თუ სასადილოები რომ არყვა ამ ამის ეს ერთგულობა არ იქნება. ამის გამო არ მგონია. მე ვფიქრობ როგორც ჩვენი მამები ამბობენ, მარხვა ისწავლება მარხვით, ლოცვა ლოცვით. ყველა ღვაწლი და ყველა სათნოება იმით ისწავლება, რითაც ასე ვთქვათ მისი შედგომით და ამიტომ ვინც მარხვას თვითონ უდგება ძალიან სერიოზულად, მან ალბათ ის პირიქით არათუ გაუძნელდება ის ასე ვთქვათ უხარია მარხვის დაწყება, იმიტომ რომ მინდა გითხრათ რომ ნამდვილად ჩემი პირადი გამოცდილებიდან შეიძლება არც ისე დიდია ეს, მაგრამ ლოცვას არაფერი ძალა არ აქვს მარხვის გარდა. გამორიცხულია ლოცვას რაიმე ძალა გქონდეს, როგორც აი თვითონ აქვს რეაქტორის და რეაქტორის გარშე არაფერი ძალა, ესეთი რეაქტორია მარხვა
მოწვის აფის მე ვფიქრობ რომ ვინც ნამდვილად სასუებს მოწვის მათ და იცის და ეს არის მთავარი ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას სულიერი საქმე რის გარშემოც და რისგანაც ადამიანი საქმებით უნდა მდიდრდებოდეს მოწვის მარხვის გარეშე არაფერი ძალა არ აქვს. მამა, აი ჩვენ მუდმივად საუბრობთ ხოლმე მარხვის სულიერი მარხვის უპირატესობაზე და ეს ალბათ ასეც არის, ხო? მაგრამ რაღაცნაირად თითქოს ხორციელი მარხვა, ანუ გასტრონომიულ საკითხს გულისხმობ ამ შემთხვევაში, თითქოს არც თუ ისე მნიშვნელოვანი ხდება. ანუ არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ეხა მე არ დავიცავ მარხვას, თქვა, შევჭამ ხაჭოს და ასე შემდეგ, ნუ ძის ნაწარმს, მაგრამ შევეცდები რომ ისე ვიმარხულო, თქვა, სულიერად ლოცვა წავიკითხო. აი, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ? შეიძლება. აი, ამაზე რას გვეტყვით? შეიძლება. მე ფიქრობ, ახლა აქ უნდა შევთანხმდეთ რა თქმა უნდა, მარხვა საჭიროა ჯანმრთელი ადამიანისათვის. ვინც ავად არის რაღაც ავადმყოფობა აწუხებს და მას არ შეუძლია მარხვა და მართლაც შეუძლებელია, მას არც ევალება ეს მარხვა დაიცეს. მან განსაკუთრებით უნდა მიაქციოს ყურადღება ზოგადად მის სულიერ მხარეს, ან როგორც ჩვენი წინა მამები ამბობდნენ, როცა ადამიანი ავად გახდება, მერე თავს თუ დაემდაბლებს, რომ ღვაწლს ის ვერანაირად ვერ გამოიჩენს. მუხლის მოდრეკაც უჭირს ზოგს და ხამების თებაც უჭირს და ბევრი რამე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ავამტყობს რჩებენ მხოლოდ ერთი გამოსავალი, რომ მან თავი დაემდაბლოს თავის უძლურებიდან გამომდინარე. ამიტომ ის რომ ადამიანი ჯანმრთელი იყოს და მარხვას უარყოფთეს ან რაღაცნაირად თავს იმართლებს, ან როგორც ძალიან ბევრჯერ იცის რომ რომ მე ისეთი სამსახური მაგრამ მარხვა არ შემელია. მე არ მგონია რა იმის სამსახური არსებობდეს დღეს, რომელიც მარხვას ვერ შეძლებს ადამიანს. ყველა ნაირად შეიძლება, აქ უფრო მეტად არის სიყვარული, სურვილი, წმენა, სურვილი, ნება და მე დანარჩენი ყველაფერი კარგად გამოვა. იმიტომ რომ ჯერთი ყველა გონიერი ადამიანმა უნდა ილოცოს ჯერ რომ ერთო შემაძლები და კარგად დაიცვას მარხვა და სულიერი მნიშვნელობით დაიცვას. ამიტომ აი რაც თქვენ მეორე იმაზე კითხვაზე ვერ გავიცი პასუხი რომ თქვით რომ ისტორია მარხვის ძალიან საინტერესოა და თავისი შინაარსით ასე თქვა არ ჩამოვორდება არც ერთ მარხვის მნიშვნელობას. ფიქრობენ რომ მას პირველი სახე მოციქულთა მარხვა როგორც ერქვა ის სავარაუდოდ ამაღლებიდან სუფოფენობამდე იყო 10 დღის განმავლობაში, იმიტომ რომ მაცხოვარი ამაღლდა, როგორც ეუნებოდა სანამ სიძე თქვენთან არის არ მარხულობს სიძის მეგობრები, როცა ის ამაღლდა, ეს იყო მიზეზი იყო მარხვისა, ეს გვირგვინდება სულფოფენობით და ასეთი სახე ქონდა მას პირველ საუკუნეებში. მაგრამ ის ძალიან მალე პეტრე და პავლე მოციქულების განსაკუთრებული და ძალიან უდიდესი ღვაწლის გამო, როცა მათი ხსენება ერთ დღეს დაწეს და ესეც საინტერესო ფაქტია, რომ არის რამოდენიმე ვარაუდი, ზუსტად არ ვიცით, ერთ დღეს აღესრულდნენ თუ ერთი წლის გამოკლებით ერთ დღესვე. კი. და არის კიდევ მესამე ვარაუდი, შეიძლება ეს არანაკლები იყოს, სამდო ეს ცნობა, რომ ეს არის მათი წმინდა ნაწილების გადასვენების თარიღი, რომელიც ერთად, ასე ვთქვათ, დაწეს და მათი ხსენება. ამიტომ მათი განსაკუთრებული ღვაწლის გამო, მოციქულთა ღვაწლის გამო გადაინაცვლა მოციქულთა მარხვა მათი დღესასწაული წინ. საერთოდ ძველად ყველა დიდი დღესასწაული წინ ერთი კვირა მარხულობდნენ. აი მაგალითად მარიამების მარხვაცაც ფიქრობენ, ის არის ორი მარხვის შეერთება. ფერიცვალების წინა ერთი კვირიანი მარხვის და მარიამების წინა ერთი მარხვა. ეს გაერთიანდა. იცით თქვენ რომ უბრალო არც ისე დიდი ცოდნის კონი ადამიანებს უჭერდა მე როდის გახსნილდა, როდის დამარხულდა, მე გაერთიანეს ეს მარხვა. და ამიტომაც ფიქრობთ რომ ამაღლების დღესასწაული მისი წარმზეულმა ეს დღესასწაულო დღეებმა ლოგიკურად და სულფოფენობის შემდგომმა დღეებმა ყველა წმინდანის სენებმა ის გადაიტანა ყველა წმინდანის სენების შემდგომ მოციქულთა ხსენებამდე. დი. ეს არის აბსოლუტურად სული წმინდის მადლით ისტორიული ასე ვთქვათ კონტექსში გარკვეულად ესეთ გამართლებული ეკლესიის მიერ რომ ასეთი ფორმა და სახე ქონოდა მას. მამა მაქსიმე რაკი უფრო უპირატესია სულიერ მნიშვნელობაზე გამოხილოთ ყურადღება მარხვისა, თუმცა ვერც გვერცაულით გასტრონომიულ სული და ხორცისგან შევიძლებით. რა თქმა უნდა. აი ხშირად მაგათ და იზა რაკი ამ მარხვაზე ვსაუბრობთ, მზაფხულია ვთქვათ სვამენ ბევრ ლუდს, თევზი თხსნილი რადგან არის ასე ვთქვათ უხდება ლუდს თევზი და იცით რა ხდება, ანუ ყოფითად ვსაუბრობ მე და ამიტომ უსვამ ამას ხაზს და ვაკონკრეტებ. აი უჭირთ ხოლმე ვთქვათ კი შეიძლება არ იყოს აკრძალული და პრინციპში რა არის აკრძალული, თუ კი შენ თავს არ აუკრძალო, ხო?
აი რაღაცა ზღვარის დაცვა და ზომიერების დაცვა კი შეიძლება მიიღო, თქვათ, შეჭამო კიდეც, დალიო კიდეც, მაგრამ დაიცვა რაღაცა ზომიერება და არ გადავიდეს ეს ზომობაში, ანუ არ დაკარგოს თავისი არსი მარხვა. აი ამაზე რას გვეტყვით, რამდენად მნიშვნელოვანია მარხვის დროს ყველა ადამიანმა თავისი შინაგანი სამყარო თვითონ აკონტროლოს და ეცადოს, რომ ის ყველაფერი, ვთქვათ, რაც მანამდე შეძლოდა რაღაცნაირად მობილიზება მოახდინა საკუთარი ძალების, ერთ დღეში ან ერთ საათში ყველაფერი წყალს არ გაატანოს. Უნდა გითხრათ, ახლა ხომ მქონდა საზღვაო აკადემიაში კონფერენციაზე მოხსენება, რომ ასკეტიკა ეს არის სულიერი შემოქმედება, ნამდვილი შემოქმედება, ან შემოქმედების შემოქმედება. Თუ ადამიანს შემოქმედებითად მიუდგება მარხვის მაშინ, ასე ვთქვათ, მას თვითონ აეხილება ბევრ ამაზე თვალი, როგორ გააკეთოს, როგორ შექმნას ეს შემოქმედებითი მომენტი თავის სულიერ ცხოვრებაში. Ამიტომ რომ მე არ მგონი არც მხატვარი, არც პოეტი, არც კომპოზიტორი თუ მუსიკოსი გარკვეული, ასე ვთქვათ, თავისი პროფესიის შესაბამის შემოქმედების სასარგებლო საქმიანობას არ ეწეოდეს და რაღაცა თავს არ იზღუდავდეს, ან გარკვეული შინაგან ტრაგედიას არ განიცდიდეს, ან ეს გამურიცხულია შრომას. რა თქმა უნდა, გამურიცხული ამის გარეშე, ამიტომ ზომიერება ყველაფერს ჯობია, რა თქმა უნდა, და ამას წინ უნდა უძღოდეს ყველაფერს აზროვნება. ეხლა მე შეიძლება ზოგს სტუდენტებსაც არ უკვირთ ახლა უკვე, მაგრამ ინტელექტზე მაღლა მე ვფიქრობ არის აზროვნება. ინტელექტი ძალიან ძვირფასი რამეა და ღვთისგან დაჯილდოებული ადამიანებია. მასზე მაღლა დგას აზროვნება. ამიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება ვერ გამოიყენო ის ინტელექტი. ის ინტელექტი ვერ გამოიყენო და ვერ შეიძლება ვერც ღერთი, ვერც შენი ცხოვრება აზე მნიშვნელობა. ამის აზროვნება. დარჩა სიბნელეში. ამიტომ მე ვფიქრობ, ასეთი შემოქმედებით დამოკიდებულება უნდა მარხვის მიმართ. რა თქმა უნდა, ჩვენი მსმენელი არის ძალიან ფართო აუდიტორია, მაგრამ მე მოვჩვენი, რომ მარხვის დღეებში, განსაკუთრებით პეტრე პავლოვის მარხვის მარ ესეთ ადგილებში სიარული ან დასასვენებლად ესეთ გარემოში ყოფნა, რაც პირიქით საერთოდ საწინააღმდეგო იმას. სილაღე. ხო, სილაღე რაღაც იმას ქნის, არ ვიცი, სხვაზე დასვენება იქნება ეს სხვა ადგილებში. წყალი და ცეცხლი როგორც არ თავსდება ერთმანეთ, ან ისე ისინი ვერ შეთავსდება ერთმანეთ. ამიტომ თავი შეიკავონ ჯობია. ისე როგორც ოთხშაბათ პარასკევის მარხვის დროსაც სტუმრად მისვლა, ან ისეთ განსაცდელში ჩაგდება ისეთ ადამიანთა მითუმეტეს, რომელსაც ვერ გაიგებს და შენი ხათრით, მითუმეტეს ჩვენი ქართველები ისეთ ხათრიანი ადამიანები ვართ, ვერ აუვლით ამას ვერც და რაღაც განაცხადდება მას პინდელი. მითუმეტეს მინდა განსაკუთრებით აღნიშნო. ჩემი კიდევ ერთხელ ვამბობ გამოცდილებით, არც ისე დიდი სამარხო ნამცხრები რაღაც, სამარხო კამფეტები, სამარხო რაღაც რაღაცები, რომელიც მე ვფიქრობ, ხოლო ბიზნესის და იმის ემსახურება ვიდრე ჩვენს კეთილდღეობას და არც არის ჯანმრთელობისთვის სასარგებლო. სოიოთი მზადდება მათი უმეტესობა და არის გენმოდიფიცირებული. გენმოდიფიცირებული ბევრი მზადდება პალმის ზეთით, რომელიც შეიძლება გარკვეული დოზით არც იყოს მავნებელი, დიდი რაოდენობით და დაბალი ხარისხის მავნებელია სიზარბობისთვის და როგორც ივანეს სინელი ამას აბედავი სიცხვილი იქნებაო ჩვენთვის ქრისტიანებისთვის, განჯაზე და აზროვნებაზე ქონდეს პრეტენზია და სინამდვილეში ჭამდეთ იმას, რაც ჩვენ გვნებს და ვიცით რა ის გვნებს. ოთხშაბათ პარასკევი ამ კვირაში ხსნილია, ესეც აღნიშნოთ, ხო? ოთხშაბათ და პარასკევი ამ კვირაში ხსნილია, რადგან მსგებსია და აი მინდა კიდევ ოთხშაბათ და პარასკევზე ცოტა რა თქვა, ეს არის უზეთო, ამბობენ, ხო? არის მე ვფიქრობ, უზეთო ის უნდა იყოს, ჩვენაც ცოტა სხვადასხვა გარდა დამოკიდებულებაა და ეს მინდა განსაკუთრებით აღნიშნო. ოთხშაბათ და პარასკევი მთელი წლის განმავლობაში როცა ის მარხვა უნდა იყოს უზეთო. ჩვენ და ძალიან ხშირად მე ვფიქრობ, კიდევ ერთხელ ნუ ჯამთელი სულიერი ადამიანისთვის. და მე ვფიქრობ, რომ რატო იცი ეს არ არის, არ მინდა დამოდგეს, რომ ეს არის რაღაცა ძალიან ტანჯველი და რთული რამა. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ პირიქით არის აი ზეთი, მითუმეტეს, რომელსაც ჩვენ მას ძალიან ცუდად ვიყიდებ და ბოლო საუკუნის განმავლობაში ტაფით და ეს საერთოდ აკცავდით. ჩვენ მეგობრებს და საყვედურები, რომ მამა მაქსიმი არ გინდათ ეს ძალიან დეტალებში ამის მოყოლა, მაგრამ მე კიდევ ერთხელ გეუბნები, მოხრაკული ზეთი და ეს არის კარცეროგენი, რომელიც ჯამთელობისთვის არის მავნებელი და მითუმეტეს უზეთოდ გატარებული მარხვა დღე, ეს არის ნამდვილად მარხვა დასვენება ორგანიზმის. დასვენება და მე თუ ხუთშაბათს ან შაბათს შემდგომ დღეებში რაღაც გარკვეული პატარა გადაცდომა სიჭარბე საჭმლის მომდი, ეს იცავს იმ მეორე დღესაც კი იცავს, არათუ იმ დღეს. ძალიან სასარგებლოა, ისე როგორც მინდა აღნიშნო, რომ ევროკავშირის წევრია, ჩვენზე არანაკლები ევროპული ქვეყანაა საბედნიეროდ, მაგრამ
Did marxvashi moqoda shabat kuris garda uzetod itsaven. Didi natseli da es zalyan sasergebulo. Zalyan rtuli ari aris. Ari zalyan rtuli. Me pikrobro tu emas kargad daalagebs diasakhlitsis da titon trapezuebi eklesiebis monatsvesebis. Zalyan yori sasergebulots ari, imedoro jantelobitsis. Ali axshelat gaigebt aset rames, ro marxvashi movimate ან ვერ დავიკელი რაღაც ასეთი ეგენი სულ აძოხებ ჩვენ იმას. მეტი ძალიან ბევრს ურჭამენ. ხომ ურჭამენ, რომელიც კიდევ ვინიც ის რა ფარისხისაა და რა ხიმს ჭამენ ძალიან. კალორია არის ძალიან ბევრი. და მადლობა აღვარც გამოდის კარგი ბურები ცხება, მორწმუნეებიც აცხობენ, არიგებენ ეკლესიებში წერა. უბრალოდ შემთხვევაში ეს ცომეულობაც დვარყოფითად მოქმედებს და მინდა გითხრათ ანტონი დიდის და სხვა მამათა აზრი რომ პურ შეუძლია ძალიან ბევრი ცუდი ნებების გამოიწვევს და ჩვენ პროდუქტს კიდევ არჩევთ იმის მიხედვით რამდენად ის იწვევს ნებებს ან არ იწვევს ან რამდენად სულს ასე ამშვიდებს და არა მარტო მისი წარმომავლობის ეს ხორც ცხოველური წარმოშობისა თუ მცენარეულის მცენარეული წარმოშობის როეს არნიშნავს ის უზომოდ შეიძლება მიიღო მიტომდე სამარხო საჯმელს უზომო მიიღებს. რამისტობა კრიტი დანაკლები ზედმეტად. ხორცით თუ ლობიოთ. არა, რა თქმა უნდა, ეს არის გადაცდომები. ახლა მე იმას კი არ ვამბობ, ესენი ძალიან დიდი დამნაშავებიანი ამის ასე გადაცდომები. ჩვენ ასე არ ვთქვი. ჩვენ ასეთი რამე ყოველას მოგვსულია. შეიძლება პირდაპირ შემიძლია ვთქვა, როგორია ეს ასე ვთქვათ გრაფიკი ჩვენი მარხვის თავიდან ყველანი უფრო კარგად მარხულობთ ეკსაიკლესის ხორდასაცავში მე ცოტა მოდუნებები ხდება გაუბრ მე ისევ გონს მოვდივართ ვფიქრობთ რომ აი უნდა დაუბრუნდეს შედეგებს რომ ვერ ხედავთ და გარკვეულწილად სულიერი სიხავლე გვტოვებს ისევ უბრუნდებით ნამდვილ მარხვას და ამიტომ ვფიქრობ რომ ნამდვილად ესეთი შინაარსით დაცვა მარხვისა ძალიან სასწაული ისე როგორც მაგალითად მე მიმაჩნია რომ ძალიან ძველი წესი და კარგი წესი იყო ეს და დღეს დიეტოლოგები კიდევ მადლობა აღმერთ და ექიმები ხვდებიან ამას და თანამედროვე უდგებიან უფრო ქრისტიანული ხედვით რომ დილას ჭამა არ არის იმდენად სასურველი ბევრი დია ბევრი ნამდვილად აძაბუნებს ცოტა ძალიან ცოტა იმით რომ ცხეული არის დასვენებული ენერგიით სავსეა ჭამა პირიქით აზროვნებას გაფანტავს და არასულიერს გახდეს აი როგორც კი მოაგდება ძალა შედარებით ცოტა უფრო მეტი უნდა ჭამოთ შუა დღეს და ყველაზე შედარებით მეტი შეიძლება ჭამოთ საღამოს იმიტომ რომ დაუძლურებულია ცხოვრი დაღლილია მას საჭმელი ვერ ავნებს იმდენად სულიერად და რა თქმა უნდა საღამოს ჩვენთვის ახლა ესეც შევთანხმდით რომ რას ნიშნავს საღამო რას ნიშნავს შუა დღეს და დილა ზოგიერთის დილა არის 11 საათი ზოგისთვის პირველი ხო ზოგისთვის პირველი მაგრამ მე ეს ფიქრობ რომ უნდა იყოს ის პატარა მცირე რაც საუზმე 6-დან 7 საათამდე და საათამდე ძალიან ცუდად შეიძლება ის იყოს სეფის კვერიც ან რაღაც ძალიან ცოტა ჩაი შუა დღის საჭმელს ეს არის 12-დან პირველამდე 2-მდე და საღამო 6-დან 8-მდე ან 6-დან 7-მდე ასე თუ იკვებებით სულიერადაც და სულიერადაც ჩასწავლები ნამდვილად მამა მაქსიმე წეღამ ძანეთ რომ აი ლოცვას მარხვის გარეშე ნაკლები ძალა აქვს არა ძალიან ცუდა. აი ამ პერიოდში ასევე ხდებით ხოლმე გარკვეულ უკიდურესობებს, ანუ ადამიანები იჩენენ და ეს დასაფასებელია ბუნებრივია, ჩვენ არავის არ ვაკრიტიკებთ, უბრალოდ ჩვენ საუბრობთ რა არის სასურველი. რაღაცა მოშურნეობას იჩენენ და იმატებენ, იხანგრძლივებენ ლოცვით კანონებს და მერე აღმოჩნდება ხოლმე რა ცოტა იღლებიან, ცოტა დაძაბულები არიან, რომელი საათია ხოლმე გავიქცე, ცოტა ხანი დამელოდე უნდა ვილოცო კანონი შევასრულო და ანუ რა მნიშვნელობა აქვს, ამას თუ კესულიერებაში არ გზრდის, ანუ ხარისხი რაოდენობაში ხო არ გამოიხატება რეალურად. და ეს დავამატებ მამაო, შესაბამისად ალბათ მარხვასაც ლოცვის გარეშე იმდენი ძალა არ ექნება, ხო? არ ექნება, რა თქმა უნდა, ჯობია მარხულად. ხოლო რამოდენიმე მით შემოიფარგლები შეიძლება ვერ იმას ვქნა ყველაფერზე უცებ ვერ გავცეთ ასეთი ერთიანი პასუხი მაგრამ იოანეს სინელის სიტყვები მახსენდება რომ ბერის მონაზვნის ასე ვთქვათ პირველი წარმატება არის ის რომ ის თავის ზომა წონას რომ გაიგებს ღვაწლის იგივე ვთქვათ საერო პიროვნებაზე რომ მას რომ ეცოდინება რამდენია მისი ზომა წონა ეს არის მისი პირველი დიდი წარმატება გონიერებაში და სულიერ ცხოვრებაში ამიტომ მე ვფიქრობ რომ ამაში ეხმარებიან სულიერი მოძღვრები სხვა გამოცდილება ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა იმიტომ რომ შეიძლება რომ
Ama İtalyan çudu yarot, inatçarici, amdeni saati onda ilotsu yaptı, amdeni çudu. Yasa, ama ben ama veriyorum, arari amit takip. Ege, prometi mogindes. Ege, psulu, ise gayet sınasın. Arşe zudu, ez tutma di çudu dan yerti saati. Bakram, inatçar dağe bu makidu amiz. Arari, mayın amiz, mizdan şetsu onu ilgirerti. Mere, çudu yarot, ça adamın ukan ikhebs. O da amit om, ise ukan dağe var var gamo vide. Çot çotat gazı da amlotu istemce. Çıkıldı tutan görünüyor ve Paulero muhakkak dilucidi de kanun çoda dilucidi. Tamam. Ալիան ვერ იხწოდა, მაგრამ არ იხწოდა სიკეთით. ამას საერთოდ არ დიდი მნიშვნელობა. რისთვის იყო შენ? ვიღაცი წინააღმდე იყწით, რაღაცი წარმატება გინდა და ცნობილი ადამიანი გახდე თუ სიკეთით იყწით და სიყვარული იყწით. და გამოძრავებს. აი, ამა თუ იმიტომ ქონდა თუ წარმატებები ივანე და ექვთიმეს, გიორგი თაზვინელს, რომ ისინი იყვნენ სიკეთით იყწოდნენ, სიკეთით ქონდა. მართალი გითხრათ, ჩვენს ერთს აქვს ეს სიკეთე და ამიტომაც ცოტა თუ კარგი მასში მოიქცა ასე თქვა სულიერ გარემოში დიდ წარმატებას უცებ აღწევს ჩვენი ეს წარმოადგენლები ამიტომ ეს უსურვოთ ეს წარმატებები უსურვოთ ყველა ადამიანს ისე ახლა გვისმენს და სიკეთით გვაწლი ყველაფერ ჯობია და ისიც აღნიშნოთ მამა რომ ამ მარხვის პეტრე პავლობის მარხვის ხანგრძლივობა დამოკიდებულია ხოლმე აღდგომის დღესასწაულზე დღესასწაულზე რაღაცნაირად გვიან თუ ადრე დიახ თუ გვიან არის შესაბამისად უფრო მოკლე არის ხოლმე წელს მოკლეა წელს მოკლეა აქედან ისე რომ ესეც არის ალბათ ერთ-ერთი მიზეზი იმისა რომ არ დავიზაროთ და ნუ მივანიჭებთ ამ მარხვას ნაკლებ მნიშვნელობა სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ამდენი ხანი პირიქით როგორც 20 კულტა საბოტიცემო დაგვენილია ეს მარხვა და ლოცები მე ფიქრობ შეგვეწება ჩვენი ნათესაების და საკუთარი სულისრულყოფისთვის ძალიან დიდი მადლობა მამაო შეხსენთ მაყურებელს სტუდიაში საუბრობდა დეკანოზი მაქსიმე ჯანტურია